მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. რისთვისაც იბრძვით, გაქვთ კი შანსი გამარჯვების? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო, უბრალოდ ორაკული და ზელანდის ორაკული. რისთვისაც იბრძვით, გაქვთ კი შანსი გამარჯვების? აბა ვნახოთ. ნახოთ აბა როგორ გხედავთ თქვენ აი ამ ჩანაფიქრის სიტუაციაში, როგორ გხედავთ აი ამ ჩანაფიქრთან ერთად თქვენ როგორ გხედავთ ორაკული? აბა ნახოთ როგორ გხედავთ, რამდენად თქვენია ეს ჩანაფიქრი, რამდენად თქვენია ეს ჩანაფიქრი. თქვენი მიზან დასახულობა ჩანს აქ სასწაული პირდაპირ. თქვენი ფარველი ანგელოზი გეუბნებათ, რომ დაფიქრდი და გაჩერდი. ასე ნუ გარბი ხარ, ასე ნუ მიქრი ხარ, დამიგდე ყური, რას გეუბნები. მაგრამ თქვენ არ უგდებთ ყურს თქვენს ფარველ ანგელოზს და თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს თქვენი ჩანაფიქრი 100% თუ არა, 95% თქვენია. რაღაცნაირად აი ეს ხართ დარწმუნებული. თქვენ საკმაოდ გამოცდილებაც გაქვთ სხვათა შორის, მაგრამ როგორი რაღაცაა, იცით? ჩვენ მთელი ცხოვრება რაღაცას ვწავლობთ. შეიძლება ეს რაღაცა განსხვავებული, სადაც თქვენ პირველად აღმოჩნდით. შეიძლება ასეთი მომენტიც იყოს. აბა ნახოთ, რამდენად არის შესაბამისობაში თქვენი უნარი აი ამ რაღაცა მიზნის მიღწევის გზაზე. აბა ნახოთ თქვენი უნარები. თქვენი უნარი. თქვენ რისთვისაც იბრძვით ეს პიროვნება, გამოცდა აქ პიროვნება. რისთვისაც იბრძვით ეს პიროვნება, ძალიან თავისებური ხასიათის ადამიანია, მას თავისი სამყარო აქვს. ცოტა არის ჩაკეტილი, ცოტა არის ესეთი უზრუნველი, რაღაც აი ესეთი მაპატიეთ, მაგრამ ფეხებზე მკიდია. მაგრამ როგორ არის, იცით? აი თქვენ გინდათ რომ რაღაც მიიპყროთ მისი ყურადღება და აბა ნახოთ, როგორ ჩანს, რამდენად ჩანს აქ მისი ყურადღების მიპყრობა თქვენს ნიერ. მისი ყურადღების მიპყრობა. ამ პიროვნებას ვერ გეტყვით, რომ ძალიან ისეთი კარგი ხასიათი აქვს. მასში არის რაღაცა ჩაბუდებული, რაღაც ისეთი ცოტა არის სიბრაზე, რაღაცა წენა, თითქოს ამპარტავნება, პატივმოყვარეობა. აბა ნახოთ, თქვენ ძალიან გინდათ, რომ ამ პიროვნებამ გაგიგოთ და გაიგოს თქვენი გრძნობები. ძალიან გინდათ. ეს არის პაჟის ჰაერის პაჟი. ნახოთ შემდეგ რა ხდება. აი აქ ამოდის რაღაცა თქვენი გრძნობები, რომელიც აი ძალიან გიფურიაქებთ გონებას, ძალიან გიფურიაქებთ ემოციებს. მე მინდა გითხრათ, რომ აი ეს არის გადაჭარბებული თქვენთვის და მე მინდა რომ თქვენ დაინახოთ უფრო მეტი, რაც თქვენ გელოდებათ. კარგი გელოდებათ. იცით, კარგი გელოდებათ თქვენ და მინდა რომ ეს დაინახოთ. მოდით ვნახოთ აბა ზელანდიის წაროს შევეკითხოთ ამასთან დაკავშირებით. როგორ ხედავთ თქვენ სიტუაციას? თქვენ სიტუაციას როგორ ხედავთ აი ამ გზაზე? როგორ ხედავთ თქვენ? რა არის? რა ვარიანტია ეს? რა ვარიანტს გთავაზობთ ბედისწერის ხაზი? დაბნეული ხართ. ძალიან დაბნეული ხართ. იცით, არიცით რას აკეთებთ, არიცით აი ესა თუ ისა ქცილი რას მოგიტანთ. ქვეცნობიერი, ქვეცნობიერსაც არ უგდებთ ყურს. იცით, ძალიან იმპულსურად იქცევით. აბა ნახოთ ამ პიროვნების, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ ამ პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ. ეს პიროვნება მინდა გითხრათ, რომ აი ემოციებთან არის ეს დაკავშირებული. თავისი მიმართულებით ცხოვრობს, თავისი გზა აქვს და როგორც უნდა ისია.
ნახოთ თქვენი ერთად შეხვედრის, ერთად ყოფნის, ერთად შეხვედრის პერსპექტივა. უი, ნახეთ, შეხვედრის პერსპექტივაზე ამოვიდა ესეთი რაღაცა. შეხვედრის პერსპექტივა ჩანს. საინტერესოა, ესე იგი, ადამიანი, რომელიც ოშოძენტაროს მიხედვით ამოვიდა, ცოტა არ იყოს უკარება, უხეში, ზელანდის ტაროთი ამოვიდა ძალიან ისეთი მოსიყვარულე. Ну, არა ყველაფერი ხდება, მე არაფერი ვერ გამიგვირდება. მაგრამ ეს პიროვნება, ესე იგი, თქვენ შეძლებთ, როგორც ეთყობა, თქვენ შეძლებთ, რომ აი ეს პიროვნება გაათბოთ. ამ პიროვნებას გაუთბოთ გული, თქვენი სიყვარულით, ხო? აბა, ნახოთ, როგორ ხედავს ერთი წამით. როგორ ხედავს ამ პიროვნებას, აი ამ სამყაროში, როგორ ხედავს ამ პიროვნებას? ამ სამყაროში ამ პიროვნების ენერგეტიკა მაინტერესებს, ფსიქოემოციური ფონი. ეს პიროვნება. ეს პიროვნება, რო გითხრათ, აი დაბნეული პიროვნება რაღაცნაირად, ну რაღაცა ცხოვრება აქვს, არ ვიცი ეს მისი მშობლების დანატოვარია თუ რა არის. ყოველ შემთხვევაში ეს პიროვნება თვითონ დღეს არაფერს არ წარმოადგენს. რაც აქვს, ალბათ უფრო თავისი მშობლების დანატოვარი და აი ამითი არის გაძლიერებული და ძლიერი, მაგრამ ეხლა ეს ხო გამოილევა, ხო? თვითონ ეს პიროვნება არ ქმნის არაფერს. ძალიან ისეთი შემოსავალი აქვს, ცოტა არ იყოს, შეიძლება ალკოჰოლზედაც იყოს დამოკიდებული, შეიძლება მოსაწევზედაც იყოს დამოკიდებული. მისი ნაბიჯები არის ძალიან წინ და უხედავი, როგორც ბავშვის, ისე ბავშვი რომ არის ყურება წინ. მოდით ნახოთ, აბა, რამდენად არის თქვენთვის ეს პიროვნება, სამყარო როგორ ხედავს, აბა, რამდენად არის თქვენთვის ეს პიროვნება. შეხედოთ. ეს პიროვნება ძალიან გამიზიანებული. მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ თუ გადაწყვეტთ ამ პიროვნებასთან ერთად ცხოვრებას, ნერვები არ შექშებათ, შემოკარგო მის ხელში. ძალიან დაძაბული პიროვნება, ძალიან. ეს პიროვნება გამუდმებით უკმაყოფილოა სამყაროსი, გამუდმებით უკმაყოფილოა თავისი ყოფით, თავისი ცხოვრებით. იმ დროს, როცა თვითონ ამ პიროვნებაზია დამოკიდებული ის, რაც ხდება მის თავს. მოგესმით? როგორც არის ეს თვითონ შექმნა ასეთი ცხოვრება საკუთარი თავისთვის. ნახოთ ახლა პერსპექტივა, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ნახოთ. აბა, პერსპექტივა, მინდა გითხრათ, რომ სამყარო რაღაცნაირად თქვენს მხარეს არის და გიფრთხილდებათ თითქოს უკეთესი მომავლისთვის. ესე მომავლისთვის გიფრთხილდებათ, ნახეთ. აი ესე გამოიყურება, ეს არის ოშოძენტარო, ეს არის ზელანდი. ხედავთ რა ლამაზი დასტებია ორივე. ორივე ძალიან ძალიან ლამაზი ნახატებია. ესე იგი, სამყარო როგორ გიფრთხილდებათ, აბა ნახოთ. როგორ გიფრთხილდებათ სამყარო თქვენ? გიფრთხილდებათ, იცით რა არის? იმდენად გიფრთხილდებათ, რომ თქვენ არ მიიღოთ სტრესი. სტრესი არ მიიღოთ და ეს უნდა მოახდინოთ აი ამ სიტუაციის გაშვება თქვენგან. უნდა გაუშვათ აუცილებლად და აი ნახეთ, თქვენი მოწიფულობა ჩანს, თქვენი ბედნიერი მომავალი ჩანს. და ეს კარგად დაინახოთ. თქვენი ბედნიერი მომავალი. ყველაფერს რომ კარგად გააცნობიერებთ, რა ხდება, როგორ ხდება, რატომ ხდება თქვენს თავს ასე, რატომ შეგიყვარდათ, რისთვის შეგიყვარდათ, ვინ არის, რატომ არის და ასე შემდეგ. შემდეგ კიდევ რა შეკითხვა შეიძლება დავსვა ახლა აქ მე. რამდენად ესა, როგორ გზას გადიხართ თქვენ ახლა? რა გზა არის ეს? როგორ გზას გადიხართ, აბა ნახოთ. როგორ გზას გადიხართ სამყაროდ გას თქვენს გვერდით და კიდევ კარგი თავისი მფარველი კალთის ქვეშ გამყოფებთ თქვენ და ყველაფერი კარგად იქნება. თქვენ დაგიცავთ სამყარო ყველანაირი გაუგებრობისაგან, რაც შეიძლება მოხდეს,
რაღაც ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში, თქვენი სიმშვიდე ჩანს, თქვენი ბედნიერება ჩანს, ახალი ბედნიერება თქვენი მომავლიდან. შეიძლება რაღაცა პერიოდი მარტო მოგიწიოთ ცხოვრება, მაგრამ ეს იქნება აუცილებელი თქვენთვის, როგორც განტვირთვა რაღაცა, ესეთი განმუხტვა, განტვირთვა თუნდაც ბუნებაში, რაღაც ჰარმონიზაცია ბუნებასთან, სამყაროსთან თანადგომა. და თქვენი გრძნობთ ხელახლა თქვენს ენერგიებს და მე რეიტყვით, რომ რამდენი შესაძლებლობა ქონიათ თურმე და აი ამ შესაძლებლობებს მიატრიალებთ, მიმართავთ უფრო სასარგებლო გზით. აბა ნახოთ რა გზით მიმართავთ. შეიძლება ეს ზელანშე ვეკითხოთ, ზელანშის ორაკულს, აბა ნახოთ. ზელანშის ორაკულს ვეკითხოთ. რა მიმართულებით მიმართავთ თქვენ შესაძლებლობებს? ნახეთ. რამხელა ბედნიერება გელოდება თქვენ, რომ იცოდეთ თქვენ შესაძლებლობებს, რომელიც სამყარომ გაჩუქათ დაბადებიდანვე. ხართ რაღაც უნარების მფლობელი, რაღაც უნარები გაქვთ, შეიძლება ძალიან კარგად უკრავდეთ, შეიძლება მღეროდეთ, მოკლედ რაღაცა ნიჭი გაქვთ ხელოვნების, შეიძლება აი არ ვიცი, შეიძლება მათემატიკა, ან რაღაცა შეგიძლიათ ბევრზე უკეთესად. და ეს იქნება თქვენთვის საყრდენი და თქვენ მიხვდებით, რომ აი ამ მიმართულებით უნდა წაიყვანოთ თქვენი ცხოვრება. ეს იქნება სამყარო საჩუქარი, ეს იქნება შეიძლება იყოს აღმოჩენა და ამოვიდა კიდევაც, რომ ესე იგი ახალი ქურთიდან უნდა დაიწყოთ ცხოვრება. რაც შეეხება პირად საკითხებს ნახოთ აბა ერთ საკითხებში, აბა როგორ ხედავთ თქვენ ზელანდი? პირად საკითხებთან დაკავშირებით, აი ნახეთ, თქვენ მიყევით ცხოვრების დინებას და თავის დროზე გამოჩნდება პარტნიორი. აუცილებლად მიყევით ცხოვრების დინებას, შეინარჩუნეთ სიმშვიდე და ისეთ დროს გამოჩდება პარტნიორი, როცა თქვენ აი როიტყვან, აი ხელი გექნებათ ჩაქნეული, რომ აი არავინ არ ჩანს და ისა და ამ დროს გამოჩნდება და ეს მოიტანს თქვენ ცხოვრებაში ძალიან დიდ სიმშვიდეს და ბედნიერებას. ეს იყო საჯარო გაშლა, შემოკარგებო, ჩვენერი ინფორმაცია იყო. ვიღაცისთვის, ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, აპლიკაციებია ჩამოთვლილი, რომელი აპლიკაციითაც გინდათ, ჩამოარჩიეთ და გავშალოთ ტარო თქვენთვის, თქვენსავე შეკითხვებზე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ იყოს სტუმრის სტატუსით შემოსული. აი ნახეთ, მინდა გაჩვენოთ ეს მშვენიერი დასთა. აი ესე გამოიყურება, ნახეთ როგორ ულამაზესია, მინდა გითხრათ, ულამაზესი ოშოძენ ტაროც და ზელანდის ორაკულიც. აი ნახეთ, აი ეს ბედნიერება, რომელიც თქვენ გეწევათ. აი ეს ბედნიერება, მიყევით ცხოვრების დინებას. აი ეს არის. და ეს კი თქვენი ნიჭი, რომელიც სამყაროდან გეძლევათ. აი ნახეთ, აი ეს თქვენი ნიჭი. კიდევ რა შეიძლება ვთქვათ? ხო, აი ეს თქვენი მოწიფულობა და გამოცდილების მიღება, ეს თქვენი შესაძლებლობები, რომელიც უნდა გამოიყენოთ ცხოვრებაში, და აი ეს რაღაცა ახლო წარსულის მერე თქვენი დამშვიდება, რაღაცა პერიოდი იქნებით აი ესე დამშვიდებული და გადაფასებას მოახდენთ თქვენ ცხოვრებაში. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა ასეთ თემაზე.
რისთვისაც იბრძვით, გაქვთ კი შანსი გამარჯვების, რაღაც აი ესეთი ის მოვიფიქრე, ესეთი სათაური. რისთვისაც იბრძვით, გაქვთ კი შანსი გამარჯვების. Ну, აქ ამოვიდა, ასე იგი, ბრძოლის რაღაც ესეთი თქვენ დასაწყისში. რომელმაც არ მოიტანა თქვენთვის გამარჯვება, მაგრამ ამ მარცხიდან შეიძლება გამოიტანოთ თქვენ უფრო მნიშვნელოვანი, რომელიც მოგიტანთ შემდგომ უფრო მეტ გამარჯვებას ცხოვრებაში, ხომ გესმით? ხო, აი ასეთნაირად შემოკარგებო, ჩვენი დღევანდელი საჯარო გართლა დასასრულს მიუახლოვდა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.